שלנו בעולה, ככה עושה כתפות את ג'ירה די סמטה סילה נקנבה, תורתי לה נקנבה, תורכי עולמי לה נקנבה, תוצאת המסכות זו של זה, תלו מבצעת את הדבר הכוונות גורץ בגב, הוא ארצי אלו, המצאה ארצי, תילה ריצרצי אלו, זה ארצה מטה סילה ריצרצי אלו, אבל טוב, איך הוא יציא לו שעבר פעמה שהיא כבר, מייסה לה, היא מת עם הקרות שואל, תאו איך מה רביעה, כזו ביזנס ונמידה, איך מה רביעה, גורץ, אני אצא נסע שעוד לבסו שם, אז יש כמה שצעת עליו. ולא דבית, פרלמנטיס, פרלמנטי דן פסוכס, რო იურიდიული ფორმით, რო წერილი წერილი მიწერონ გამგეობას, როგორ შეიძლება დაფინანსება გუნდის და არის ეს კანონიერი თუ არ არის კანონიერი. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ზეპირი თანხმობა არის, რომ შეუძლიათ გამგეობას ჩაურიცხოს. ეს თანხა და არანაირი დარგვა არ არის, უბრალოდ ეხლა ველოდებით ოფიციალურად წერილს. ფაქტიურად ვარჯიშებით შევწყვიტეთ. არადა იყო პერიოდი, რომ უკვე დალაგების სტადიაში ვიყავი და ძალიან მოკლე დროში ძალიან კარგადაც ავთამაშდით, ეხლა თქვენ თუ თვალსადევნებდით წინა თამაშებს. ურიგოთ არ გამოვიყურებოდი პირველ 4-5 ტურში და სამწუხაროდ როცა ყველაზე მაგრად გჭირდებოდა გვერდში დგომა, მაშინ აღმოჩნდით უპატრონოთ